ხელოვნურ ინტელექტზე ვფიქრობდი, რომ მეკითხა, რამდენად იყენებთ ხო, რამდენად ხედავ მის გამოყენების, ანუ პერსპექტივებს, რამდენად საშიშია კრეატიული ინდუსტრიისთვის, ჩაგვანაცვლებს, არ ჩაგვანაცვლებს. მე ვიყენებ როგორც აქამდე ვიყენებდი Photoshop-ს, არ ვიცი. მე Photoshop-ს ჩემთვის არაფერი არ გაუკეთებია აქამდე რა. მე ვიყენებდი Photoshop-ს და არა პირიქით. და ჩემთვის ხელოვნური ინტელექტიც იგივე არის. უბრალოდ framework-ია სხვა რა და რაღაც UX-ია სხვა. მე როგორც შემოქმედებითი პროფესიის ადამიანს დღეს ახალი, საერთოდ ახალი ჟანრის ხელსაწყო გამიჩნდა. ჩანაცვლება არ ჩანაცვლებას რაც შეეხება, ეხა AI ჩამანაცვლებს თუ ინფლუენსერი ვიღაც თინეიჯერი რა, რომელსაც არაფერი საერთოდ სკილი არა აქვს, რაც მე წლები ვისწავლე და ესე. ჩემთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს რა ჩამანაცვლებს და ეგეც ოკეი არის ჩემთვის.